რუსთაველის თეატრმა გამოაცხადა კონკურსი ახალგაზრდა დრამატურგების და რეჟისორებისთვის, კინორეჟისორებისთვის, ჩვენ ახლა ჩაგვერთვებიან უგაცრავად რეჟისორებისთვის. ამ თემასთან დაკავშირებით ჩაგვერთვება რუსთაველის თეატრის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი ია შერაზადაშვილი. მოგესალმებით, ქალბატონო ია. მოგესალმებით. თუ შეიძლება განგვიმარტოთ, რა პროექტია და რა არის მისი მიზნები? რუსთაველის თეატრთან ერთად მიხეილ თუმანიშვილის ხელოვნების განვითარების ფონდმა გააკეთა კონკურსი, ჩაატარა პიესა რუსთაველის თეატრისთვის. ამ კონკურსში 13-მა დრამატურგმა მიიღო მონაწილეობა და შეირჩა 3 პიესა, ბატონმა რობერტმა შეარჩია 3 პიესა, რომელიც უნდა განხორციელდეს რუსთაველის თეატრის ექსპერიმენტულ სცენაზე. და ეს სწორედ უკვე, რაც შეეხება რეჟისორებს, პროექტში ჩაერთო უკვე თეატრისა და კინოს უნივერსიტეტი, ბადენ-გოგი მარგველაშვილის მაგისტრანტები, 3 მაგისტრანტი რეჟისორი, ახალგაზრდა რეჟისორი, დადგავს აი ამ გამარჯვებულ 3 პიესას. ეს იქნება დაახლოებით სექტემბერი, ოქტომბერი, ნოემბერი, აი ამ პერიოდში პრემიერები. ქალბატონია, როგორი იყო მონაწილეობის პირობები? ანუ ეს გამოცხადდა ღია პლატფორმაზე, სადაც ინტერნეტის მეშვეობით და მონაწილეობს. და რა სისტემით შეფასდა ნამუშევრები? რა შეეხება დრამატურგების კონკურსს, ანუ კონკურსი ფაქტიურად ჩატარდა დრამატურგებისთვის. იყო ჟიური, რომელსაც ხელმძღვანელობდა ბატონი რობერტ სტურუა და ქალბატონი მანანა ანთაძე. მათ წაიკითხეს ყველა ის პიესა, რაც შემოვიდა თეატრში და იქიდან გამომდინარე, რომელიც მოეწონათ, შეარჩიეს ეს 3 პიესა. მაგრამ თვითონ ეს პროცესი ჯერ არ დამთავრებულა, იმიტომ რომ ამ კონკურს ჰქონდა გამარჯვებულებთან, შემდეგ იქნებოდა მასტერკლასი. ეს მასტერკლასი კიდე ჩატარდება, ბატონი რობერტი ჩაატარებს და პარალელურად გრძელდება, აი ხა რეჟისორებს დაურიგდათ პიესები და ფაქტიურად ეს არის ლაბორატორია. ახალგაზრდა დრამატურგები და ახალგაზრდა რეჟისორები იმუშავებენ ერთად აი ამ კონკრეტულ პიესებს, რომელიც საბოლოო სახეს ფაქტიურად მიიღებს უკვე სცენაზე, რუსთაველის თეატრის ექსპერიმენტულ სცენაზე. შემდეგი ეტაპები არის დადგმა. ვინ დადგავს ამ პიესებს? პიესებზე ანუ რეჟისორები კონკურსის წესით იყვნენ შერჩეული თუ აი რა? ამ ეტაპზე კონკურსის წესით არ არიან რეჟისორები შერჩეულები. ჩვენ უკვე ჩავატარეთ 3-ჯერ კონკურსი ახალგაზრდა რეჟისორებისთვის, 2-ჯერ შედგა ეს პროექტი, მოვიდნენ რეჟისორები და დადგეს. მაგრამ ნუ აი შარშან ქონდა კონკურსი გამოცხადებული, სამწუხაროდ ჩავარდა, იმიტომ რომ არ გამოთქვეს რეჟისორებმა, არ ვიცი რა მიზეზი, სურვილი ამ კონკურსში რომ მონაწილეობა მიიღო. ამიტომ წელს გადავწყვიტეთ, რომ თეატრისა და კინოს უნივერსიტეტთან გვეთანამშრომლოთ და ჩაგვერთო სწორედ უნივერსიტეტის სტუდენტები. ამ შემთხვევაში არიან ბადენ-გოგი მარგველაშვილის მაგისტრები, 3 რეჟისორია, თვითონ უნივერსიტეტმა შემოგთავაზა ეს 3 რეჟისორი და ნახოთ როგორ სპექტაკლებს გააკეთებს. როგორ დაუდგება, თქვათ, მნიშვნელოვანია თქვათ სადადგმო ხარჯები, ხო? და ეს თანადგომა დეკორაციის თეატრი გაუწევს თუ რა? ფინანსური მხარე როგორ იქნება დეკორაციის შედა? ახალი შედა თუ არსებულს გამოიყენებთ? რა შეეხება ფინანსურ მხარეს, პირველი კონკურსიც, ანუ დრამატურგების კონკურსიც კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით და მერიის მხარდაჭერით ჩატარდა და კონკრეტულად აი უკვე დადგმებიც კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით არის. გამოყოფილია მცირე ბიუჯეტი 2500 ლარი, ვინაიდან ეს არის ლაბორატორია. ეს 2500 ლარი არის თითოეულ სპექტაკლზე, 7500 ლარია, მაგრამ მსახიობები არის რუსთაველის თეატრის. რა თქმა უნდა, დეკორაციის რეკვიზიტი თუ რამე, რაც თეატრში არსებობს, მათ დაჭირდებათ. რა თქმა უნდა, ისინი თავისუფლად გამოიყენებენ ყველაფერს. გარდა ამისა, დამატებით არის 2500 ლარი თითოეულ წარმოდგენას. დიდი მადლობა. ქავტნოია, სექტემბერში ნახავთ შედეგს, როგორც გითხარით, და მაინტერესებს მომავალი გეგმები, ანუ პერმანენტულად ყოველწლიურად აპირებთ ამ კონკურსის გამოცხადებას, ესეც რო გითხრათ, ან ხო არ აპირებთ, თქვათ, გაფართოებას უფრო სხვა ჟანრები და სხვა მიმართულები შემოიტანოთ ამ კონკურსში? აი ნახავთ, ხა ბადენი რობერტი ჩაატარებს მასტერკლასებს უკვე დრამატურგებთან და რეჟისორებთან ერთად.
ანუ ისინი იმუშავებენ კონკრეტულად ამ სამგამარჯვებულ პიესაზე და კითხვა იქნება კიდე ორი პიესის იმათ სამ სახარო კონკურსში ვერ გამოიმარჯვეს, მაგრამ ის პიესებიც მოეწონა ბატონ რობერტს და იქნება ექსპერიმენტულ სცენაზე ამ ორი პიესის საკითხვა. უკვე შედეგს ნახავთ ალბათ სექტემბრის ბოლოს, ოქტომბრის დასაწყისი, დეკემბრის შუა რიცხვებამდე. გასაგებია. რა შეიძლება? გასაგებია. რა შეიძლება გეგმებს რუსთაველის თეატრს ბევრი გეგმა აქვს, დიდი წინ და უახლოესი გასტროლი გვაქვს ბათუმში. ძალიან მალე უკვე შემდეგ სეზონში შევთავაზებთ ფეხის ტყავსანსაც მაყურებელს, ასე რომ ჩვენ წარმატებას გისურვებთ, დიდი მადლობა. დიდი გეგმებით ხვდებით მომავალ სეზონს. ძალიან დიდი მადლობა. მაყურებელს შევახცინოთ, ჩვენ გვერთვებოდა ქალბატონი იაშერაზადაშვილი, რუსთაველის თეატრის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი.